მოგესალმებით გურო, მადლობა სტუმრობისთვის. საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. ჩვენმა დავიწყოთ მოკლედ ერთგვარ შესავალი გავაკეთეთ და გურო ჩვენ წლების განმავლობაში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჩვენ არაერთი საპროტესტო აქცია ვიხილეთ და ვიხილეთ გამოსვლები სადაც ხალხი ძირითადში მოითხოვდა იმას რომ იპოვონ სამართალი, აღდგეს სამართლიანობა და ამავე ტიპის შეძახილების საქმე იყო ასევე სამართალდამცავი ორგანოების დეპოლიტიზირების საკითხზე საუბარი იყო მათ კომპეტენციებზე გამოძიების საკითხებზე მოკლედ ძალიან ბევრი საკითხი იყო საინტერესო აი ეს მუხტი საზოგადოებაში რამ განაპირობა და ამ მოთხოვნების ადეკვატურად ჩვენ რა რეალობა გვაქვს დღეს მართლმსაჯულების სისტემაში საქართველოში. მოგესალმებით. დღეს პრინციპში ასნაირად წარგამყოფი პერიოდი არის, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენ მართალი თქვენ აბსოლუტურად სწორებ ძანეთ, რომ მართლმსაჯულების სისტემის, ისე როგორც სამართალდამცავი საპოლიციო სისტემის რეფორმებზე წლების განმავლობაში ჩვენ უფლებადამცველები, სამოქალაქო აქტივისტები, რიგითი მოქალაქეები აქტიურად ვითხოვთ ცვლილებებს, სისტემურ ცვლილებებს, თუმცა მუდმივად ვაწყდებით რაღაცნაირ ყრუ კედელს და ჩვენ ბოლო წლებში არ გვინახავს რაღაც სისტემური გარდაქმნები და თუნდაც იგივე არსებული ხელისუფლების პირობებში, რომელიც მოვიდა სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით, ხო, და ლოზუნგის ქვეშ, ჩვენ ვერ ვნახეთ რეალურად, ვერავით არის სამართლიანობის აღდგენა, პირიქით ის მანკიერებები, რომელიც ჰქონდა სისტემას წინა ხელისუფლების პირობებში, ძალიან კარგად შეითავსა არსებულმა ხელისუფლებამაც და იყენებს მასაც და დღეს სასამართლო სისტემაში გვაქვს რეალობა, როცა პრინციპში მთლიანად გაბატონებული არის უწყება ამ სისტემაში კანონური მმართველობა და მოქალაქეების განწყობებიც აჩვენებს ამას, რომ დღეს მოქალაქეს არ აქვს იმედი, რომ ის თავის უფლებას სასამართლოში ეფექტურად დაიცავს და პრინციპში გარდა ამ პლანურობისა, რომელიც მუდმივად რაღაცნაირად შეთანხმებაში და სიმბიოზურ მდგომარეობაში არის ხელისუფლებასთან და რაღაცნაირად ურთიერთ გამაძლიერებლები არიან კონკრეტულ დროს ხელისუფლებაში მყოფი ჯგუფი და სასამართლოში არსებული გარალონიანი ჯგუფი, გარდა ამისა სასამართლოში არსებობს ძალიან მწვავე კვალიფიციის პრობლემა და უბრალოდ არაკვალიფიციურობის პრობლემა. ჩვენი სასამართლოები ძალიან შორს დგანან ადამიანის უფლებების სტანდარტებისგან და ადამიანის უფლებების დაცვის გარანტიებისგან. ჩვენი ყოველდღიური მართლმსაჯულება ძალიან შორს დგას ნორმალური ხარისხის სასამართლოებასთან და პრინციპში მუდმივად არის პრობლემა ის, რომ იგივე გადაწყვეტილებები თუ იგივე სამართალდამცავების მიმართ სასამართლოს მხრიდან მაკონტროლებელი ღონისძიების გამოყენება და სხვადასხვა სტანდარტების განსაზღვრა ყოველთვის არის ძალიან არაეფექტური. რასაც ცხადია, უშუალოდ მოქალაქეების უფლებების შევახვასთან ერთად აქვს ის ეფექტიც, რომ სამართალდამცავი უწყებები ფაქტიურად გაზარმაცებულები არიან და მათ ფაქტიურად ყველაფერი გაასდით ასე უხეშად რომ ვთქვა სასამართლოს წინაშე. ნორმალური სასამართლოს პირობებში ის მტკიცებულებითი ხარისხი, რაც გვაქვს ხოლმე ჩვენ როგორც წესი საქმეებში პროკურატურის და პოლიციის მხრიდან, ვერანაირად ვერ იქნებოდა საკმარისი ადამიანების მსჯავრდებისთვის, თუმცა სასამართლოები ძალიან ხშირად ხუჭავენ ხოლმე თავს პოლიციის თუ პროკურატურის მოქმედებისგან. ნდობის და უსაფრთხოების მოქალაქეების დაცულობის თუნდობის საკითხებზე როდესაც ვსაუბრობთ, ასევე მნიშვნელოვანია არამხოლოდ სასამართლოს მიმართ ნდობა, არამედ ნდობა როდესაც უბრალოდ პოლიციას მიმართავს. ამ მხრივ რა რეალობაა და როგორ შეიძლება შეიცვალოს მიდგომა და მოქალაქემ თავი გრძნოს დაცულად, როდესაც მიმართავს ის პოლიციას? ნამდვილად სწორი აქცენტი არის და ნდობა არის ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩვენ ნორმალური ფუნქციონირებადი პოლიტიკა გვქონდეს დანაშაულის წინააღმდეგ. წლების განმავლობაში და ეს განსაკუთრებით წინა ხელისუფლების პერიოდში იყო ეს რიტორიკა, რომ აი პოლიცია არის პასუხისმგებელი ქვეყანაში წესრიგზე, მაგრამ ასეთი წესრიგი, როგორც წესი, როცა მხოლოდ პოლიციაზე არის დამყარებული, ის აუცილებლად არის ძალადობრივი და აუცილებლად მოითხოვს პოლიციისგან განსაკუთრებულ სიმკაცრეს. ნორმალურ პირობებში, ნორმალურ საზოგადოებაში კრიმინალთან, დანაშაულთან, თუ ზოგადად დევიაციურ ქმედებებთან ბრძოლა დგას პოლიციასა და რიგით მოქალაქეებს შორის თანამშრომლობასა და ნდობას. დღეს ესეთი ნდობა ჩვენ ფაქტიურად ნოლზე არის დაყვანილი. მოქალაქეები არ ენდობიან პოლიციელებს
და შეცდომა იქნება ვთქვათ რომ და შეცდომა იქნება ეს დაუბრალოთ ხოლმე მოქალაქეებს და ვთქვათ რომ აი ჩვენს მოქალაქეებს არ აქვს საკმარისი სამართლებრივი კულტურა ან სამართლებრივი შეგნება ის რომ დღეს ჩვენ რიგითი ადამიანები არ ვენდობთ პოლიციას ამის ერთ-ერთი მთავარი მაპროვოცირებელი პირველ რიგში ისე რომ პოლიცია არის და სამართალდამცავი უწყებები იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვენ რას ვხედავთ ხო სამართალდამცავებისგან გვაქვს არაერთი საქმე როცა ისინი ჩაგრავენ ზუსტ მოქალაქეებს არაერთი საქმე როცა ისინი ძალადობენ მოქალაქეებზე და ესეთი მოვლენები ესეთი ფაქტები არ არის გამოძიებული ხო იგივე ბოლო 4-5 წელიწადში ეს არ არის მხოლოდ წინახელისთვის პრობლემა ხო ბოლო 4-5 წელიწადში ჩვენ ძალიან ბევრი საქმე შეგვიძლია გავიხსენოთ სადაც ცალსახად იკვეთებოდა პოლიციის მხრიდან სამართალდამცავების მხრიდან მოქალაქეებზე ძალადობა და ამ შემთხვევებს ჰქონდა არაერთ შემთხვევაში ესეთი ფაქტები დასრულდა ფატალურად, ხო? მაგრამ არაფერი არ გვინახავს რა რეაგირება ჰქონდა ამ მიმართულებით სახელმწიფოს. როცა ესეთი რეალობა გვაქვს, აღარ არის გასაკვირი დიდად რომ პოლიციას მოქალაქე არ ენდობა. მითუმეტეს როცა სამართლებრივადაც მოქალაქეებს არ აქვს იმისი გარანტია რომ თუ კი ისინი მაგალითად დანაშაულში შეატყობინებენ პოლიციას, მათი თქვათ აიდენტიფიცირებელი მონაცემები დარჩება არ გასაჯაროდება, არ გახმაურდება, ხო? და მათ მიმართ პოლიციის ბედება იქნება ადეკვატური და ასე შემდეგ. ასეთი რეალობა როცა გვაქვს, ძალიან ძნელია უკვე მოქალაქისთვისაც პასუხი ეთანხმებოდეს პოლიციას და მეორე მხრივ პოლიციაც უკვე ფაქტიურად უძლური არის, რომ ეფექტიანად ებრძოლოს დანაშაულს, თუკი მას არ აქვს თანამშრომლობის რესურსი მოქალაქეებთან. დიახ, რა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ჩვენ სასამართლოზე ვისაუბრეთ პოლიციაზეც, ასევე პროკურატურის საკითხი და იმ განცხადებაში, რომელიც ორგანიზაციამ გავრცელა, საუბარი იყო პროკურორის არჩევის წესის შესახებ და ასევე პროკურატურის უფლებამოსილების შესახებ. ამ კუთხით მისი პასუხისგებლობა იკვეთება იმ თვალსაზრისით, რომ პროკურატურა ნაკლებად პოლიტიზირებული იყოს, ემსახურებოდეს იმისას, რასაც რეალურად ის ემსახურებოდეს. საინტერესოა, ვისზე გადის ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა, ის იქნება ხელისუფლება თუ პარლამენტი, რომელმაც უკვე თუნდაც საკანონმდებლო დონეზე უნდა გაატაროს შესაბამისი ცვლილებები. ხო, ნუ დღეს დღევანდელ რეალობაში ძალიან რთულია აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება, მთავრობა და პარლამენტი ერთმანეთისგან გაემიჯნოს და როგორც წესი პარლამენტი პირიქით არის ხოლმე მთავრობის, ანუ მინისტრების და კაბინეტის გარკვეულწილად ნოტარიუსის როლს ასრულებს ხოლმე, მაგრამ წამოსული ინიციატივებს უბრალოდ ადასტურებს, როცა პარლამენტს უმნიშვნელოვანესი როლი აქვს, რომ აკონტროლოს ხელისუფლება და თუნდაც თუ კი მაგალითად პოლიცია რაღაცას ვერ იძიებს და ან არსებობს სისტემური ჩავარდნები, პარლამენტს იგივე საგამოძიებო კომისიის მექანიზმის შექმნით შეუძლია ძალიან სერიოზული დასკვნები დადოს და კარგი პრეცედენტი იყო ამ კუთხით ხორავოს ქუჩის საქმეზე პარლამენტის მუშაობა, რომელმაც პრინციპში ძალიან ხიბლული გახადა ის სისტემური ჩავარდნები, რაც გვაქვს პოლიციაში. რაც შეეხება პროკურატურას, ნამდვილად ეს უწყებაც წლების განმავლობაში ერთის რო იყო დახურული და მეორის რო იყო პოლიტიკური გავლენების ქვეშ და ყოველთვის პროკურატურა ატარებდა მართველი პოლიტიკური კლასის ინტერესებს და ამაზე პასუხისმგებელი არის როგორც ხელისუფლება, ასევე პარლამენტი. პარლამენტი არის უფლებამოსილი რომ შექმნა საკანონმდებლო ბაზა საიმისოთ რომ პროკურატურა იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი, მაგრამ თუ კი არ არსებობს ხელისუფლების პოლიტიკური ნება, შეუძლებელია ეს ცვლილებები მიიღოთ და ზოგადად პოლიტიკური ნების არარსებობასთან გვაქვს ჩვენ საქმე, როცა ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ. შეუძლებელია დღეს რაციონალურმა ადამიანმა უარყოს ან არ გაიზიაროს ის კრიტიკა, რაც სამართლამცავების მიმართ არსებობს, მაგრამ აი ეს ნება არ არსებობს რომ ეს პრობლემა შეიცვალოს და რაღაცნაირი ფუნდამენტური რეფორმები გატარდეს როგორც პოლიციაში, ასევე პროკურატურაში, ერთის მხრივ ამ უწყებების დეპოლიტიზირების და დამოუკიდებლობის გასაზრდელად და მეორის მხრივ იმისთვის, რომ ამ უწყებებმა უზრუნველყონ კვალიფიციური მაღალი ხარისხის გამოძიება და სისხლსამართლებრივი დევნა ქვეყანაში. დღეს ხოლმე პოლიტიზირება არ არის ამ უწყებების პრობლემა, ამ მათი მუდმივი პოლიტიკური ბრძანებების შესრულება ცხადია გავლენას ახდენს მათ ახმადობაზეც და მაღალ დონის პროფესიონალს შეიძლება დედა არ ცუნდოდეს ამ სისტემაში დღეს შესვლა, ხო? ამიტომაც ესეც უწყობს ხელს, რატომაც რთულდება ამ სისტემის გარდაქმნა და ნორმალური კადრების შედინება, რაც უზრუნველყოფდა სისტემის გამართულად მუშაობას. გურო, კიდევ ერთი ინსტიტუტი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურია, რომ ვისაუბროთ ამ ინსტიტუტის ანგარიშვალდებულების ფუნქცია მოვალეობებისა და იმ საჭიროებების შესახებ, რაც იკვეთება ბოლო წლების განმავლობაში გახმაურებული საქმეების პარალელურად შეგვიძლია ვთქვათ. დიახ,
უსაფრთხოების სამსახური დღეს რთულად შეიძლება დაარქვათ ამ უწყებას, მხოლოდ სამართალდამცავი ან უსაფრთხოების გარანტორი ორგანო რეალურად დღეს ზუსტი ფაქტიურად წარმართავს პოლიტიკას და ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ორგანო არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ამიტომაც ამ ინსტიტუტის გარდაქმნა მნიშვნელოვანი არის როგორც ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტების დასაზრდელად, ასევე ზოგადად პოლიტიკური სიტუაციის გასაჯანსაღებლად ქვეყანაში. წლების განმავლობაში სუსი და შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთ უწყებაში იყვნენ და ჩვენ ამას ვითხოვდით, რომ ეს ორი უწყება ერთმანეთისგან გამიჯნულიყო. მთელი ამ მოთხოვნის მთელი რაციონალობა იმაში იყო, რომ არ შეიძლება ერთ უწყებაში კონცენტრირებული იყოს იმ მოცულობის ძალაუფლება, რომლის გაკონტროლებაც შეუძლებელი არის. საბოლოოდ 2015 წელს უსაფრთხოების სამსახური გამოიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს, რაც ცხადია იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ უსაფრთხოების სამსახურმა ერთის მხრივ შეინარჩუნა ყველა ის უფლებამოსილება, რაც მანამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა, თითქმის ყველა უფლებამოსილება. მეორის მხრივ ეს უწყება ჩამოყალიბდა ძალიან ჩაკეტილ ანგარიშვალდებულებას მოკლებულ მექანიზმად და დღეს შეუძლებელი არის ჩვენ ვისაუბროთ სუსის ეფექტურ ადეკვატურ ანგარიშვალდებულებაზე და ის გახმაურებული საქმეები, რომლებიც უკავშირდება იგივე მაჩალიკაშვილის თემელ მაჩალიკაშვილის საქმე თუ ავგან მუხთალის საქმე, ხომ ეს საქმეები არის შეიძლება ითქვას ძალიან ფატალური გამოვლინება იმისა, თუ რამდენად სახიფათო შეიძლება იყოს ამ სამსახურის ასე უმეთვალყურეოდ ანგარიშვალდებულების გარეშე დატოვება. ესეთი ორი ძალიან მძიმე საქმე როდესაც გვაქვს, ხომ და ამ საქმეების გამოძიება არ ხდება, კიდევ უფრო რთული არის ჩვენ რაიმე ნდობა გვქონდეს როგორც კონკრეტულ სამსახურის მიმართ, ასევე იმ უწყებების მიმართ, რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ რომ გამოეძიებინათ ეს შემთხვევა. დიახ, აი გურამ თქვენ თქვით ზუსტად, აი შეჯამებისკენ უნდა წავიყვანთ აუცილებლად. საქმეს გეძგვით რომ მხოლოდ ერთ კონკრეტულ ინსტიტუციაში კონკრეტული რეფორმის გატარება საბოლოო თვალსაზრისით არ მოგცემს რაღაც შედეგს. მთავარია რომ ყველა ინსტიტუტში ჯაჭვულად მოხდეს ამ რეფორმების გატარება და უკვე შემდეგ საერთო სურათზე შეიძლება საუბარი, რომ თქვა უკეთესობისკენ შეიცვალოს. რა არის თქვენი ძირითადი რეკომენდაციები, რაც უნდა გაკეთდეს სწორედ აი მასშტაბურად ამ თვალსაზრისით და თქვენი მოლოდინები როგორია, აი ამ ხრი მათი იმპლემენტაციის საკითხი, ანუ რეალურად ამოქმედების საკითხი, როდი შეიძლება რომ დადგეს? ხო, თავარი ალბათ ერთ-ერთი თავარი საწყისი ნაბიჯი არის ის, რომ ხელისუფლებამ აღიაროს ამ პრობლემების არსებობა. წლების განმავლობაში ჩვენ მუდმივად ვისმენთ, რომ თითქოს რაღაც კონკრეტულ შემთხვევა არის ერთი ინდივიდუალური ნორმიდან გადახვეული შემთხვევა და ეს არ არის სისტემური პრობლემა, რაც საბოლოო ჯამში ძალიან ფატალური და მძიმე შეცდომისკენ მიყვარდ ხოლმე ამას. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ ხელისუფლებამ აღიაროს ეს გამოწვევები, როგორც სასამართლოში, ასევე სამართალდამცავ უსაფრთხოების სამსახურებში, და შემდეგ უკვე ყველა ამ უწყებაში აუცილებლად გასატარებელი არის სისტემური რეფორმები, რომლის მიზანიც იქნება ერთის მხრივ ამ უწყებებისთვის ადეკვატური რეალური დამოუკიდებლობის მინიჭება და მათი გათავისუფლება ამ პოლიტიკური ზეწოლისგან და გავლენებისგან, და მეორის მხრივ სისტემაში იმგვარი ინსტიტუციური მოწყობის შემოთავაზება, რომელიც ერთის მხრივ გამიჯნავს კომპეტენციებს კონკრეტულ წყაროებში. აი მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტრო რომ ავიღოთ, დღეს გამომძიებელი ვალდებული არის აგრეთვე დანაშაულის პრევენციაზე იზრუნოს, აგრეთვე პატრულირებაზე შეიძლება მოუწიოს მას ზრუნვა, ხო, ქუჩებში. აბსოლუტურად აღრეული არის კომპეტენციები ამ უწყებებში, რაც საბოლოო ჯამში ძალიან ართულებს მათ მუშაობას. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ ერთის მხრივ დამოუკიდებლობაზე და დეპოლიტიზირებაზე გადაიდგეს ნაბიჯები და მეორის მხრივ შიდა ინსტიტუციური მოწყობა გაიმართოს, რათა შეძლო ამ უწყებებმა რეალური მუშაობა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ფუნდამენტურად ამ პოლიტიკურად ახალი მიდგომები დაინერგოს. ძალადობაზე, ძალაზე დამყარებული მიდგომით შეუძლებელია დღეს 21 საუკუნეში, თუ კი ისევ და ისევ თქვა წინა ხელისუფლების მეთოდებს არ მიმართავს პოლიცია, როცა უბრალოდ კონტროლზე და ფუნდამენტურად და მასიურ კონტროლზე იყო დამყარებული ყველაფერი, ამის გარეშე მაშინ მეორე ალტერნატივა არსებობს, ის რომ მეტი ნაბიჯები გადაიდგას პრევენციულ და ადამიანების ნდობაზე დამყარებული მიდგომების განვითარებაზე. და თუკი პოლიცია არსებითად არ შეიცვლება ასეთ ნდობას მოქალაქეების მხრიდან, ის ვერ მოიპოვებს და საბოლოო ჯამში მას ისევ ეგეთი დილემის წინაშე დადგება პოლიცია, რომ ან იძალოს მოქალაქეზე და ამ გზით მოიპოვოს მისგან ინფორმაცია, ან უბრალოდ იყოს არაქმედითი, როგორც ჩვენ ბოლო დღეებში ხედავთ ხოლმე. დიდი მადლობა გურო, რომ იყავ ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ამ თემებზე. გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორი იყო ჩვენ სტუმარი.